გამარჯობა, მეგობრებო, ბოლო მოვლენასთან დაკავშირებით გადავწყვიტე ჩამწერა ვიდეო. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი საწერი გამოვიდოდა თავიდან, იმიტომ დამეწერა, მაგრამ ძალიან ვრცელი თემაა და დაუსრულებლად წერა მომიწევდა, ამიტომ გადავწყვიტე ესე ჩამწერა ვიდეო. იმედია ნორმალურად გამოვა. და თემა მინდოდა, რომ შეხებოდა აი ამ LGBT თემს და საერთოდ ამ მოვლენას როგორ უნდა შევხედოთ სულიერ და ფიზიკური თვალსაზრისით. და ჩემი პროფესიული ექსპერტიზაც არის პრინციპში ბიოლოგია, კი მაქვს მე ქიმიური დამთავრებული, მაგრამ დაცული დისერტაცია მაქვს ბიოლოგიაში და ვიწრო სფერო არის ჩემი მოლეკულური ბიოლოგია და გენეტიკა. ამიტომ ასე თუ ისე, აი რა სარჩული უდევს ამ LGBT მოვლენას, შემიძლია ვთქვა, რომ ვერ ყვევი. და მინდა, რომ აი დღევანდელ საუბარში რაღაცაერთი ინტეგრაცია გავუკეთო ამ ჩემ ბიოლოგიურ ცოდნას, იმ სულიერ ცოდნასთან, რომელსაც სულიერი იერარქები გვაწვდიან. და ფაქტურად ორი ხაზი გამოიკვეთება დღევანდელ საუბარში. ერთი ეს არის რა სამედიცინო ფენომენთან გვაქვს საქმე და მეორე რას გვეუბნებიან ჩვენ სულიერი მასწავლებლები. რასაც გვეუბნებიან ჩვენ სულიერი მასწავლებლები, ეს იქნება ძალიან ზოგადი მორალური და სულიერი ცნებები, ანუ ის მთავარი ბურჯები, რომელსაც უნდა ეყრნობოდეს მერე ჩვენი გადაწყვეტილებები ყოველდღიურ ცხოვრებაში. და ის თუ ახლა ჩვენ ცხოვრებაში როგორ მოვიქცევით, როგორ კანონმდებლობებს მივიღებთ, რა როგორ მოვიქცევით, ეს უკვე უნდა ხდებოდეს აი ამ სულიერი ორიენტირებიდან გამომდინარე. მაგრამ აუცილებელია ვიცოდეთ რა ხდება სამედიცინო თვალსაზრისით, ბიოლოგიურ თვალსაზრისით ამ მოვლენაში. ანუ ეხლა არის ისეთი ეპოქა, იწყება ისეთი ეპოქა, როდესაც ეს ჩვენი სულიერი მასწავლებლები გვაწვდიან ძალიან მაღალ თამასას. ამიტომ ის იმათვის, ვინ მზადა არ გაატაროს მიქაელის იმპულსი, ქრისტეს იმპულსი და ეს თეთრი მზის მეუმრის სტატუსი შეიძინოს, ის ვალდებულია, რომ იყვებოდეს ამ მაღალ თამასას. ამიტომ ესეც ძალიან საჭირო თემაა განსახილველად, რა გამრუდება და რა არასწორობა მოხდა ხა ამ უკანასკნელ მოვლენებში. ეხა პატარა შესავალი გავაკეთოთ ბიოლოგიიდან ამ LGBT-სთან დაკავშირებით. ანუ ჩვენი რელიგია ყველაფერს ეძახის მამათმავლობას, დედათმავლობას და ფაქტურად ამ ქოლგის ქვეშ აერთიანებს ძალიან ბევრ და ძალიან მრავალმხრივ ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. ეხლა ინკარნაციაში არის მოსული დაახლოებით 8 მილიარდი ადამიანი. ამ 8 მილიარდ ადამიანს აქვს წინა ცხოვრებების ძალიან რთული, კომპლექსური ბარგი მოყვებათ, ესე ვთქვათ, კარმული. ამიტომ უამრავი თანდაყოლილი დაბადებიდანვე თანდაყოლილი მდგომარეობები აქვთ ამ ადამიანებს, ძალიან განსხვავებული. ანუ ეს არ არის ესე მარტივად, რომ აი ჰომოსექსუალი, მამათმავალი და მორჩა. არსებობენ ადამიანები, მაგალითად, რომლებიც აი ფიზიოლოგიურად აბსოლუტურად ნორმალურები არიან, მაგრამ შინაგანად გენდერის აღქმა არ აქვთ, ანუ ვერ ხვდებიან კაცები არიან ქალები. ეს მდგომარეობა უმრავლეს შემთხვევაში არ იკურნება, ეს არის ძალიან ცდარი წარმოდგენა. ამიტომ მინდა მოვიყვანო მაგალითად ეგეთი, არსებობს ეგეთი მორისის სინდრომი. ანუ სხვანაირად ამას ქვია androgen insensitivity syndrome, ანუ ანდროგენების მიმართ არასენსიტიურობის სინდრომი. ანუ ეს რას ნიშნავს? ახლა ჩვენ სკოლის ბიოლოგიიდან ვიცით, რომ XX ქრომოსომის ნაყოფი არის გოგო, XY ქრომოსომის ნაყოფი არის ბიჭი, ხო? ეს ყველა ვარიანტი ესე სხვანაირად წარმოუდგენელია. მაგრამ აი მორისის სინდრომის დროს რა ხდება? ანუ XY ქრომოსომის ნაყოფი, რომელიც არის მამაკაცი, მას აქვს ესეთი გენეტიკური დარღვევა, რომ იქ რაღაცა რეცეპტორები არ ვითარდება, რომელიც აღიქვავს გარეგნული სხეული, ვერ აღიქვავს კაცურ ჰორმონებს. ამიტომ მუცლად ყოფნის პერიოდში და მერეც გარეგანი სასქესო ნიშნები ყალიბდება ქალის და შინაგანი ორგანოები კაცის. ანუ რისი თქმა მინდა, რომ გარეგნულად ეს XY ნაყოფი, ანუ მამაკაცი არის ქალის სხეულით
და შინაგანად, ანუ საშულოსნო არ აქვს და აქვს დაუშვათ ცათესლი ჯირკვლების ჩანასახები. ძალიან ხშირად ეს ადამიანი თხოვდება ქმნის ოჯახს, გონია რომ ქალია, იმიტომ სარგეშო იყურება ქალია, ქალის სხეული აქვს, მაგრამ მერე ვერ აჩენს ბავშვს და აღმოაჩენს რომ თურმე საშულოსნო საერთოდ არ აქვს და უბრალოდ კი არ აქვს, კაცია გენეტიკურად XY-ია. Da, ვერ შეეჭიდები ამას, ვერ უმკურნალებ ეს არ გამორიცხული ამბავი. Მე დავდებ ლინკს მერე ამ ვიდეოსთან და თუ გინდათ წაიკითხეთ ვიკიპედიაში, ანუ მხოლოდ სიმპტომატურად ხდება ამ მდგომარეობის რაღაცნაირად შველა. ხო და აი ეს მორისის სინდრომი მითხარით მამათმავლობა, დედათმავლობა თუ რა არის საერთოდ? აი როგორ აღიქვას ის ადამიანი თავის თავს, რომელიც გარეგნულად ქალია და შინაგანად კაცია. თან საკმაოდ ხშირი ყოფილა, ანუ ერთი მოვლენა ყოფილა ესეთი 20,000-დან ერთი შემთხვევა, 20,000-დან ან 60,000-დან ალბათ გააჩნია ქვეყნებს, არ ვიცი, ესეთი სტატისტიკა, ანუ საკმაოდ ხშირია ხოლმე არსებობს ეს ნაწილობრივი სინდრომი, როცა ცოტა არის ატროფირებული ეს გარეგანი სქესობრივი ნიშნები, ან სრულიად არის ატროფირებული. Კონკრეტული რეცეპტორის რაღაც მასინთეზირებელი გენის ანომალია ეს. Და ამასა იმის თქმა მინდა, რომ იმდენად რთული და კომპლექსური და განსხვავებული მდგომარეობები არსებობს, ამიტომ ქვია ეს LGBTQ+ რაღაცა სახელწოდება, რომ ამას ვერ გაერთიანა ყველაფერს მამათმავლობის და დედათმავლობის ქვეშ. ხო და მეგობრებო, ეს მდგომარეობა არ იკურნება ამას გეუბნებით 100%, როგორც გენეტიკოსი. Da, ერთი წამი წარმოიდგინეთ თქვენი თავი მათ ადგილზე, როგორ შეიძლება ვერ იგრძნო თანაგრძნობა ამ ადამიანების მიმართ. Აი, ერთი წამი წარმოიდგინეთ, რომ მთელი ცხოვრება გიწევთ ცხოვრება არა თქვენს სხეულში, ანუ კაცად გრძნობთ თავს და ქალის სხეული. თუნდაც წარმოიდგინეთ, რომ კაცი ხართ და ქალის ტანსაცმლის ტარებას გაიძულებენ, ესეც რამხელა სტრესია. ანუ ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან ეს ადამიანები და ძალიან დიდ თანადგომას საჭიროებენ ჩვენი მხრიდან. Ну, ის რომ აი ჩვენი ეკლესია ვერ ხსნის იმას, რატო იბადებიან ადამიანები ესეთი მოცემულობებით, იმიტომ რომ არ აღიარებს ამ კარმას და რეინკარნაციას, ფაქტიურად ესენი განწირულები არიან ეკლესიის მხრიდან, აი ესეთ მიდგომაზე, რომ თქვენ ეშვაკისეულები ხართ, თქვენ ცოდვაში ხართ, თქვენ ესეთად დაიბადეთ და ძალიან გარიყულად გრძნობენ თავს. ესე რომ ამ ადამიანების მდგომარეობა ძალიან ძალიან რთულია. ყოველას აქვს ძალიან ძლიერი შინაგანი ფსიქოლოგიური ტრავმა მიღებული და არავინ არ თქვას, რომ საქართველოში ამ ადამიანებს არ დევნიან. შეიძლება სადღაც იქ ვაკეში და კლუბებში არ დევნიან, მაგრამ ზოგადად სოფლებში, პროვინციებში ოჯახებიდან აგდებენ, კლავენ. ძალიან დიდი ძალადობა მოდის ამ ხალხზე, ისე როგორც სხვა ჩვენს ქალებზეა ძალიან დიდი ძალადობა საქართველოში. ამიტომ ჩვენთან ეს პრობლემა ძალიან მწვავედ დგას. ესე არ არის, რომ მათ არ დევნიან, მათ დევნიან. მე წაკითხული მაქვს ძალიან ბევრი ძალიან სასოწარკვეთილი წერილი, რომლითაც ეს ადამიანები ცდილობენ, რომ თავისი ხმა მიაწვდინონ საზოგადოებას, რომ აი ჩვენ ესეთები ვართ და რა ვქნათ, ესეთები ვართ, ესეთები დავიბადეთ. ქრისტიანობაში არ არსებობს ეს ცნება რეინკარნაციაზე და კარმაზე, ამიტომ ქრისტიანული ეკლესიისთვის ძალიან რთულია იმის ახსნა, რა უნდა და ღმერთს ეთქვა, როცა ესეთ ადამიანს აჩენდა. აი თუნდაც ეს მორისის სინდრომი რო აიღო, როცა გენეტიკურად არის კაცი და გარეგნულად არის ქალი. და უამრავი გრადაცია არსებობს აი ამ მდგომარეობების. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ფიზიოლოგიურად თითქოს არაფერი არ აქვთ, მაგრამ შინაგანად არ აქვთ ეს გენდერის აღქმა. ანუ კი გარეგნულად შეიძლება ქალი იყოს, ბიოლოგიურად ქალი იყოს, მაგრამ ვერ ერკვევა ქალია თუ კაცი შინაგანად. და ესეც არის რაღაცა გენეტიკურ ჰორმონალური მდგომარეობა, რომელიც უმეტესწილად კი არა და ალბათ საბოლოო ჯამში არასდროს არ იკურნება ბოლომდე. შეიძლება ამას სიმპტომატურად უკურნალო, ამიტომ იცვლიან სქესს, რაღაცნაირად ცდილობენ ამ მდგომარეობას მიესადაგონ. ეხა რა არის გარყვნილება და რა არის ის მამათმავლობა, რომელიც არავის არ მოწონს? არსებობს, მოდი გავანსხვავოთ, ერთი მდგომარეობა, ეს არის თანდაყოლილი მდგომარეობა, რომელიც არის ფაქტურად
genetikuri gadahra, modi davarkvat da am situas gamoiqenev gadahras da meri am situas daubrundebi kidev ro ar gadaxsna ro es situa gadahra ar unda itsovdes ragatsa agresias imtro qelani gadakhrilebi vart zogirashi da zogirashi da kargat unda gavergvet titon am situis motsemulobashi magram Ola persoană da ercu asta avise săheli. Nu biologiura da este de comare obiectiv, rugurcari homosexualuba, Morrissey sindromi, nu este ola naire, este are gadahra normidan. Este arizle vaște am avut subta biologiul tău să zici, este are gadahra normidan ratkma uda. Mutație, visuatul genepsi da se șemdec. Răcea că ba mama tma avut să irumeți Biblia și așteri, lider romit smartla carpune la baditule ba. Este tot așa movlena, este are ai răt jare pșichte bada, răt ticihe pșichte bada, este are ruta cali, arari da i roscati, este variante, ara ruta absolut urat biologiu urat, chansa gia damiane birceven, mai tavisim hormonaluri, motronile bebe, stasak ma copile bada, răt sari sima, este are carbonile bada. Dar atunci când este dasagmobi, am tot zălie năgde psoliere vibrații. Răcea care v-am gărgune omocme de vibrații, gânschoade, va tânda colili, comare obițan. Am asartcir de va, este LGBT propaganda, ru este moxtes. Ima damiane mai tichie, epși chiar epși da swagan omlebițai. Este ca u cuhmarte cu caucire psam care ven. Ma tartcir de va taranei propaganda, își dat smozdite să zrebitaușii da, își dat valperiție. Echa tau brundet mtavar arast orubas da gamrudevas. Romelic am LGBT standak avșirevit tău zoplioși xteba. Da nelneva čamova galibă ta ai sulieri burgebi, rat sulieri, rast sulieri ierarkevi guadzeleven. Am da minda gamvi xilu isu tau brunde am situa gadaxras. Imistu isru aiz LGBT s-a zugadui baromet, prințul școlt, stacea grulii, o, camo sole, o, am rahat, țara, sruba, sone, vis complexi, da, s-a zugadui bas mie, o, da, s-a vlet, mă fac de urat, ca getara, man, ariara, este gomareuba normat, da, țara, aranera, tarțar, nu atkins norma, s-a nu esaris, biologiul regatahra. Magram, am biologiul regatahra, este mimar, dar nu da condes agresia. Ichidan, camo din arero, gadahre, viase, tu se guacus oelas. Magalitate meha, spehebze nerubis antevaru, da, mi marta, da, uvirdav divar, kaorčin, bizgareši, izgadahra, norma, iz normari, rucadamien, dadista, darbista, olopisargetips, ho, normari, absolut, džamteli, adamien. Magram, am istus, ho, da, čamkolo, ho, na mongalara, imizgamorum, mema, ka eseti tip izgadahra. Ho, mema, izgadahra. Zogi adamien, ibadeva gulis mankit, da, eser gadahra. Zog adamien, zrahca, uidzlis problema, da, eser gadahra norma. Dan, nu gadahra idealuri varianti dan. Ez gadahrebi, qvelas gvaq asetu isi, ai pirueli rats azrat gadgeba, es ari modi kva isrolos iman, visats ara gadahra ra, pirueli kva iman isrolos, visats aranairi gadahra ara aqs normidan. Amitom chven es adamianebi unda mivigot integratsia gauketot am sazugadoebashi. Aravitar შემთხვევაში არ შეიძლება არანაირი აგრესიის გამოვლინება მათ მიმართ, იმიტომ რომ თავისი გაჭიროებიათ. Ისინი თვითონ დიდი პრობლემის წინაშე დგანან. Კიდე რა მინდა ვთქვა, აი რატო იწვევს ეს LGBT ადამიანების მდგომარეობა ასეთ აგრესიას? Იმიტომ რომ ბიოლოგიურ გადახრაზე ადამიანს ხშირად აქვს სუფთა ბიოლოგიური ინსტინქტის დონეზე პასუხი. Ანუ როდესაც ხედავ ჰეტეროსექსუალი მაგალითად ჰომოსექსუალების კადრებს ტელევიზორში ურთიერთობის, ხო, ეს სუფთა ცხოველი ბიოლოგიურ დონეზე იწვევს ზისხს. Ეს არის ბიოლოგიური ინსტინქტი, იმიტომ რომ ბიოლოგიურ დონეზე ჩვენ ვართ ცხოველები, რომლებსაც ბიოლოგიური ინსტინქტი ეუბნება, რომ ის რაც არ შეესაბამება გვარის გაგრძელებას, ის არის საშიში და ის იწვევს ანტიპატიას. Ეს არის ცხოველი ჩვენში, რომელიც ამას გვეუბნება, რომელიც აღძრავს ამ ზიზღის გრძნობას. Ეს ცხოველური ინსტინქტები, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება, მაგრამ ეს არ უნდა იყოს დომინანტი
ჩვენ ცნობიერებაში, იმიტომ რომ ადამიანი გაცილებით მეტია ვიდრე ბიოლოგიური მანქანა, ვიდრე სხეული და ვიდრე ცხოველი. და გვარის გაგრძელებაზე მეტი, გაცილებით მეტი დანიშნულება აქვს ადამიანის ინკარნაციას ცხოვრებაში, ხო? ადრე ანალოგიურ ზისხს პრინციპში ადამიანის ცნობიერებაში იწვევს სიმახინჯეების დანახვა, მაგალითად. ადრე როცა ბავშვები ბადებოდნენ სიმახინჯეებით, მათ კლავდნენ, ჰომოსექსუალებს კლავდნენ. პრინციპში ფაშიზმის პროპაგანდაც და ფაშიზმის ერთ-ერთი მოქმედება ეგ იყო, რომ სტერილიზაციას უკეთებდნენ ადამიანებს, რომლებსაც მიაჩნდათ, რომ არასწორ შთამომავლობას მისცემდნენ, მარიულ რასას. და თუ კი რამე ანომალია ჰქონდათ ფიზიოლოგიური, ადამიანებს სტერილიზაციას უკეთებდნენ. ეს არის სუფთა ცხოველი ჩვენში. კი, ბიოლოგიური კანონით ესია. ცხოველებში, ცხოველები კლავენ ძალიან ხშირად თავის ავანტყოფ ინდივიდებს და ისეთ ინდივიდებს, რომელსაც არ შეუძლიათ გვარის გაგრძელება. ეს ჩადებულია, კოდირებულია ცოცხალ ორგანიზმებში, იმიტომ რომ ცოცხალ ორგანიზმებში თავარი არის გადარჩე. მაგრამ ადამიანისთვის არ არის მთავარი გადარჩე. ადამიანისთვის არის მთავარი გადარჩე როგორც ადამიანი, იმიტომ რომ ადამიანი არის სული, ადამიანი გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ ცხოველი. და ის ადამიანები, რომლებიც მოქმედებენ ცხოველური ინსტინქტის დონეზე და რომლებსაც დომინირებთ, აი ეს ადამიანები არიან სწორედ აგრესიულები. აი ის რაც მოხდა აი ამ ჟურნალისტების დარბევაში, ეს იყო სწორედ აი ეს კატეგორია. რითი მოქმედებდნენ ისინი? გონებით? არა. გულით მოქმედებდნენ? არანაირად. ისინი მოქმედებდნენ ცხოველი ჩემში, აი ამით მოქმედებდნენ. რითიც, რატომაც სიტყვაზე ცხოველები კლავენ თავის ავანტყოფ ინდივიდებს? იმიტომ რომ მათში დომინირებდა ყველაზე დაბალ ვიბრაციული ცნობიერება, რომელიც ესაზღვრება აი ამ 666 ცნობიერებას. ეს არის ნუმეროლოგიურად საკრალური რიცხვი, რომელიც აღწერს ყველაზე დაბალ ვიბრაციულ ცნობიერებას, სადაც უკვე ადამიანი ემიჯნება ცხოველს. და ამ 666, ეს ჩემ წიგში აღწერილია, ეს 666 რას ნიშნავს? და ამ 666 აქვს ძალიან ძლიერი გამაერთიანებელი ძალა. ანუ ამ ყველაზე დაბალი ვიბრაციების დონეზე ადამიანები ერთიანდებიან აი ამ რაღაც ერთიან მონოლითურ მასად, სადაც უკვე თავისუფალი ნება აღარ არსებობს. ეს არის რაღაცა გაცხოველებული მასა, რომელიც ძალიან ადვილად მართვადია და იმართება კიდეც. ანუ ადრე, როდესაც აი ესეთი დაუშვათ მახინჯი ბავშვები ჩდებოდნენ, ან დაუშვათ ყუზით, ან რაღაცა კიდე ანომალიით, მათ ძალიან ხშირად რაღაც ან მახინჯების ცირკში აბარებდნენ, ან კლავდნენ, ხო? ეხლანდელი კაცობრიობა ავმაღლდით ცოტა ამ დონეზე და უკვე ჩვენ ვუვლით ადამიანებს, რომლებსაც რაღაცა პრობლემები აქვთ, იმიტომ რომ უკვე რაღაცნაირად კაცობრიობა მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ადამიანი არ არის მარტო ფიზიკური სხეული და მას შეიძლება ჰქონდეს მახინჯი ფიზიკური სხეული, ან რაღაცა დაავადების მატარებელი ფიზიკური სხეული, მაგრამ სულიერად შეიძლება იყოს ძალიან ამაღლებული. მან შეიძლება შექმნას და კაცობრიობას მისცეს და კაცობრიობა გაამდიდროს ძალიან ბევრი რაღაცით, მიუხედავად იმისა, რომ მისი ფიზიკური სხეული შეიძლება იყოს რაღაცა ნაკლის მატარებელი. და ეს უკვე დიდი ნაბიჯი იყო გადადგმული, ეს მოიტანა ქრისტეს იმპულსმა. ეხლა ხდება თამასის აწევა კიდევ უფრო მაღალ დონეზე. და მარტო ამ შემთხვევაში, თუ ჩვენ ავყევით ამ მაღალ თამასას, ადამიანები გადავლენ ქრისტესეულ ცნობიერებაში. ქრისტესეული ცნობიერება რა არის? აი ჩემ მესამე წიგში, რომელსაც მალე დავიწყებ უკვე რეალურად მასზე მუშაობას, იქნება აღწერილი სწორედ ეს სიყვარულის პრაქტიკა, რომელიც არის დაფუძნებული უმაღლესი ადამიანების უმაღლესი მეს დანახვის უნარზე. და როდესაც ადამიანის უმაღლეს მეს ხედავ, ის იმდენად განსხვავდება, იმდენად მანათობელია, იმდენად ბრწყინვალია, იმდენად ნათელია, სავსეა სიხარულით, სინათლით, რომ როგორიც არ უნდა იყოს მისი მიწიერი ეგო, როგორ არასწორობასაც არ უნდა აკეთებდეს, ის ამ ადამიანის მიმართ უნებურად გიჩნდება სიყვარულის გრძნობა. და მასთან რეალურად შესაძლებელია კონტაქტი, ბუდიში ამ სიტყვისთვის, ჩერეს უმაღლესი მე. ანუ შენ უკვე ეკონტაქტები ადამიანს არა როგორც მის ფიზიკურ მეს,
arame drugurt mis umagles mes, romelts ari gatsilebit upro magali, amaglebuli, ghtaebrivi tavisi arsit. Da am umaglesi mes danaqva sheileba me drugurt miuqde drugurt meekse ცნობიერების დონეზე, ასევე მერვე ცნობიერების დონეზე, ანუ მეექვსე ცნობიერების დონეზე, ეს არის ქრისტესეული ცნობიერება, კი ჩვენი უმაღლესი მეები, მაგრამ მე ასევე მაჩვენეს ეს მერვე ცნობიერების დონეზე, ანუ ანთროპოსის ღვთის შვილის დონეზე, როგორ უნდა დაინახო ადამიანი, ეს კიდევ რაღაცა სხვა დონეა და კიდევ უფრო ძლიერი ინტეგრაციაა მან ადამიანებში, ანუ ეს უბრალოდ სულის დანახვა კი არ არის, ეს არის დანახვა ადამიანში ღვთის შვილის, აი ეს კიდევ უფრო სხვა მდგომარეობა და აი ამას თუ რაღაცნაირად ვისწავლით ასე ადამიანების დანახვას, ეს გაგვაერთიანებს ჩვენ ქრისტესეული ცნობიერების დონეზე. Და ის რასაც ჩვენ ხედავთ, ეს ფსევდო რელიგიურობა, ფსევდო სულიერება, რომელიც მოიაზრებს ძალადობას, ცემას, ეს არის სუფთა ლუციფერული ტალღა. Და ლუციფერულ ტალღასთან სინქრონიზირდებიან ძალიან ხშირად სწორედ რელიგიური, ეკლესიური, ეზოთერული, ანუ ეს ფსევდო სულიერი ადამიანები ძალიან მარტივად სინქრონიზირდებიან იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის პირდაპირ ინვერსიული საღვთო ტალღა, ანუ ეს არის რელიგიური ტალღა ამოტრიალებული 180 გრადუსით. ამ ტალღაზე მსახურობენ ძალიან ხშირად სასულიერო პირებიც, აი ზუსტად ისინი, ვინც ძალადობისკენ მოუწოდებენ, ვისიც არ არის სიყვარული. ჩვენ რა თამასაც მოგცა მიქაელმა, ეს არის გადმოცემული ამ ფრაზით, რომ თქვენ სხვა არანაირი იარაღი არ გაგაჩნიათ გარდა კეთილი გულისა. ეს არის თქვენი იარაღი. აი თუ თქვენი მოქმედება, ფიქრი, ემოცია არ მიუყვება აი ამ ფორმულას, რომელიც არის კეთილი გული, რომელიც იგივეა, რაც სიყვარული, თანაგრძნობა და პატიება, აი ეს რაღაცა სამი ორიენტირი მოგცა. Თუ ამ ფორმულას არ მიუყვება ის, რასაც აკეთებთ და რასაც ფიქრობთ და რასაც ლაპარაკობთ, ესე იგი თქვენ არ ხართ მიქაელთან და არ ხართ ქრისტესთან. კი ბატონო, ხართ ძველი აღთქმის დონეზე, სოდომის და გომორას დონეზე, ვიღაცების ჩაქოლვის დონეზე, მაგრამ მათთან არ ხართ. ეხლა სხვა ეტაპია, სხვა საფეხურია. ეხლა ჩვენ შორის ურთიერთობა უნდა ხდებოდეს ყოველთვის საუბრით, დარწმუნებით და ამ საუბარში აუცილებლად უნდა გავატაროთ ეს ქრისტეს სიყვარულის ტალღა. თუ ეს იმპულსი ჩვენგან არ მოდის, მაშინ მარტო საუბარი არ მოქმედებს ადამიანზე. Და სწორედ იმისთვის, რომ ეს ქრისტეს იმპულსი გავატაროთ ჩვენ სიტყვებში და ჩვენი სიტყვა დამუხტული იყოს მისი ენერგიით, აი მაგიტომ ასწავლიდა სწორედ ამ უმაღლესი მეების დანახვას ადამიანებს და მაჩვენა კიდევაც და ჩვენი ჯგუფის წევრებიც ნახე. ანუ ის ადამიანები რამდენიმე, ვისაც შეიძლება ესე პირადად არ ვიცნობ, მაგრამ ხშირი კონტაქტი მქონდა და ფეისბუქზე დავინახე, რომ რაღაცა ჩემთვის მიუღებელ პოსტებს წერდნენ და ცოტა იმედ გაცრუება განვიცადე, რომ აი როგორ კითხულობდნენ ამ მიქაელის სიტყვებს, გული უჩუყდებოდა და უცებ რაღაცნაირად სინქრონიზირდნენ ძალიან არასწორ აი ამ ამოტრიალებულ ტალღებთან. Და რაღაცნაირად დაუკავშირდი მაშინ იესოს შინაგანად და მაჩვენა ამ ადამიანების ეს უმაღლესი მეები. Და მიუხედავად იმისა, რომ იმ მომენტში ძალიან გაბრაზებული ვიყავი მათზე, რომ აი როგორ ესე არასწორად როგორ იქცევიან, როგორ აზიარებენ ამ არასწორ აგრესიულ აზრებს და მათი სული მაინც იმდენად ლამაზი იყო, გაღიმებული, გახარებული, აი ასხივებდა პირდაპირ, რომ ერთადერთი რაც დამრჩა, ეს იყო, რომ რაღაცნაირად სიყვარული გამეგზავნა, აი ჩერეს მათი უმაღლესი მე. ანუ იქ ეგრევე ქრება ბრაზი იმ ადამიანის მიმართ, რაღაცა ნეგატიური განცდა, როდესაც ხედავ მის უმაღლეს მეს. აი რაღაცა მართლა საოცარი შეგრძნება იყო. ჯერ ვერ მივედი იქამდე, რომ ეს ყველაფერი დავწერო, მაგრამ ტვინში მეწერება დაწერილი მაქვს უკვე. ყველაფერი მე ავხწერ და გადმოვცემ აუცილებლად.
ამიტომ მინდა რომ ხაზი გაუსვა, რომ აი ის ორიენტირები, რაც მოგცა მიქაელმა და ის თამასა, ის აუცილებლად უნდა ჯდებოდეს კეთილი გულის ფორმულაში. სიყვარული, თანაგრძნობა და მიტევება. Da, ai ეს ადამიანები, ეს LGBT ადამიანები ძალიან საჭიროებენ ამ თანაგრძნობას. Ძალიან, იმიტომ რომ მაგათ ძალიან უჭირთ. Ამიტომ რო შეაფასო აი ადამიანების ჯგუფები, იმიტომ რომ ხალხი დაიყო რაღაცნაირად ჯგუფებად აი ამ მოვლენების ფონზე, ის ადამიანები ყველაზე მეტად აი გულით იმოქმედა იმ ხალხმა, რომლებმაც თანაგრძნობის გამო აი Facebook-ზე დაიყენეს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ჰეტეროსექსუალები არიან, დაიყენეს ეს ცისარტყელის დროშები სოლიდარობის გამო. ეს იყო გულით, სიკეთით ნაკარნახები. Და ის ადამიანები, რაც უნდა დაიწერონ აქ, რაღაცა გულები დაიხატონ და ჩვრები დაიხატონ მაიკაზე, ისინი არიან მოძალადე ჯგუფები, ყოველთვის არიან სინქრონიზირებულები ლუციფერულ ტალღასთან. ბოლოს მივადექით იმას, რაც მე ვთვლი, რომ არის არასწორი LGBT-ს იდეოლოგიაში. ეს არის ის, რომ ისინი გადახრას ასაღებენ ნორმად. Ანუ ეს სავარაუდოდ დაშჭირდათ იმისთვის, რომ თავი ეგრძნოთ სრულფასოვან საზოგადოების წევრებად, მაგრამ მე სულ ამას ვამბობ, რომ ჩვენ მაინც უნდა ვიგრძნოთ, მიუხედავად ჩვენი გადახრებისა, თავი საზოგადოებრივ სრულფასოვან წევრებად, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ეს გადახრები და ყველა ვინ ვისწრაფვით იდეალურისკენ, რომელსაც შეიძლება ვერასდროს ვერ მივახციოთ. Ასეთ თუ ისეთი გადახრები გვაქვს ყველას და ჩვენ ერთმანეთი უნდა მივიღოთ ისეთებად, როგორებიც ვართ. Მაგრამ არასწორია ამის გასაღება ნორმად, იმიტომ რომ ეს არ არის ნორმა. Და რატოა ეს არასწორი? იმიტომ რომ ადამიანებს უნდა გქონდეს სწორი იდეალები, რომლისკენაც ჩვენ უნდა ვისწრაფვოდეთ, თუნდაც ამ იდეალს ვერასდროს ვერ ვახცევდეთ. Მაგალითად, უნდა გქონდეს სწორი ოჯახის მოდელი, იდეალური ოჯახის მოდელი. იდეალური ოჯახის მოდელი შეიძლება ვერასდროს ვერ განახორციელო. მაგრამ შენ რო ისწრაფვი ამისკენ, შენ პროცესში სრულყოფ საკუთარ თავს. Შენ როცა გაქვს მაგალითად სწორი სილამაზის მოდელი, შენ ისწრაფვი ამ იდეალური სილამაზის მოდელისკენ, შეიძლება ვერ მიაღწიო ვერასდროს, მაგრამ პროცესში სრულყოფილდები. Და კიდევ ერთი მომენტი არის, რაც უნდა გვესმოდეს, რომ ეს იდეალი შეიძლება ჩვენ მენტალურ სხეულში არსებობდეს, ამას ვერ მივაღწიოთ, მაგრამ ამან არ უნდა დაგვანგრიოს, რომ აი მე მაქვს ტვინში სწორი ოჯახი, იდეალური ოჯახის მოდელი, მაგრამ ჩემი ოჯახი ესეთი არ არის და ამიტომ აი უნდა ჩავარდე დეპრესიაში. Არა. მაინც რაც გვაქვს, იმით უნდა ვიყოთ კმაყოფილები და იმით უნდა ვიყოთ მადლიერები. მაგრამ საქმე იმაშია, რომ გარეგანი მოვლენები, რაც ვითარდება ჩვენ გარშემო, არის ყოველთვის მეათე ხარისხოვანი იმასთან შედარებით, რაც ხდება ჩვენ შიგნით. მთელი ჩვენი ინკარნაციის ცხოვრების აზრი, ეს არის შინაგანი სრულყოფა, სულიერი სრულყოფა. და სულიერი სრულყოფა ხდება მარტო მაშინ, როდესაც იდეალი, რომლისკენაც ჩვენ ვისწრაფით, არის ამაღლებული, არის სადღაც აქ და არა აქ. ხო? თუ ჩვენ ნორმად ვაღიარეთ რაღაცა დაავადებები, გადახრები, სიმახინჯეები, მაშინ რისკენ ვისწრაფვით? ეს არ აღწევს ჩვენ, ეს დაღმა წაგვიყვანს. არა მარტო ოჯახს ეხება ეს, ყველაფერს ეხება, ხმ ძალიან ხშირად მიკამათია ჩემ მეგობრებთან რა თემაზე, რომ აი დავუშვათ რაღაცა მხატვრობა მოწონდათ, სადაც ძალიან თვალსაჩინო სიმახინჯე ხატა. კი, შეიძლება იმ ნახაც აქვს თავისი აზრობრივი იდეური დატვირთვა, მაგრამ სიმახინჯეა რო უყურებ. და აი არგუმენტი იყო, ან დავუშვათ კინოზე, სადაც რაღაცა საშინელებები ხდება და სიმახინჯეები ხდება და ნუ რას იზავ, აი ჩვენი ცხოვრება ესეთია და ხელოვნება ასახავს ჩვენ ცხოვრებას. აი ესეც არის ჩემი აზრით არასწორი, იმიტომ რომ რასაც ქმნი, აუცილებლად უნდა იყოს მშვენიერი. თუ ყველა ადამიანმა დაისახა მიზნად, რომ შექმნას მშვენიერი, მაშინ ეს სიმახინჯე თავით დაღმოიფხვრება ცხოვრებიდან. ანუ ჯერ ჩდება მენტალურ სხეულში, იდეის დონეზე რაღაცეები და მერე ეს ყველაფერი ფიზიკურ დონეზე ვლინდება. ამიტომ იდეების დონეზე ყოველთვის ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან მაღალი სულიერი კატეგორიები. გინდა
ხელოვნებაში იყოს ეს, გინდა ოჯახის დონეზე იყოს. ამიტომ არასდროს არ უნდა მიუსადაგოთ ჩვენი იდეალები ეხლანდელ რეალობას. არ უნდა გავასაღოთ გადახრა ნორმად. მე არ გავასაღებ ჩემი სიარულის პრობლემას ნორმად, არ არის ეს ნორმა. მაგრამ მე ცხოვრობ და მე ბედნიერი ვარ იმითი, რასაც ღმერთი მაძლევს. Რა ვქნათ, ესეთი მდგომარეობაა ახლა ჩემ ცხოვრებაში. Მაგრამ ბევრი სხვა რაღაცა მაქვს ცხოვრებაში, რითი შემიძლია ვიყო ბედნიერი და კმაყოფილი. Ამიტომ აი ეს ორი მოვლენაა, რომ ეს LGBT თემა, ეს არ არის ნორმა, ეს არის გადახრა ნორმიდან, მაგრამ გადახრა ვინაიდან, რადგან ყველას გვაქვს რაღაცა დონეზე, ზოგს ჰორმონალური, ზოგს ფიზიკური, ზოგს ნერვული, ზოგს ფსიქიური. ამიტომ ჩვენ ამითი ერთმანეთი არ უნდა გავრიყოთ. ეს არ უნდა იყოს ძალადობის საფუძველი, იმიტომ რომ ძალადობა ყველა ვარიანტში, ეს არის ცხოველი ჩვენში და სიყვარული, ინტეგრაცია, მიმღებლობა, მიმტევებლობა, ეს არის ქრისტესეული ცნობიერებასთან მიახლოება. მე აღარ ვამბობ იმაზე, რომ თუ შევძელით ერთმანეთის დანახვა უმაღლესი მეების დონეზე. იმიტომ რომ ეს ადამიანებიც, როგორებიც არ უნდა იყვნენ და როგორი ფიზიკური გადახრაც არ უნდა ქონდეთ, მიღებულები არიან ღმერთისგან და საყვარლები არიან ღმერთისგან და უმაღლესი მეს დონეზე არიან ბრწყინვალესი არსებები და უკვე არც აღარ ვიტყვი, რომ ღმერთის ძეს დონეზე არიან ბრწყინვალესი არსებები და აი ეს უნდა დავინახოთ ერთმანეთში, ღმერთი უნდა დავინახოთ ერთმანეთში. დავუშვათ ახლა ჩვენ გვაქვს სწორი ორიენტირების, სწორი იდეალები, მაგრამ აი რა ქნან იმ ადამიანებმა, ვინც უკვე იბადება ესეთი მოცემულობით, ხო? ის ვერ შეცვლის თავის ფიზიოლოგიას, იმას შეუძლია მარტო გარდაქმნა სხეული. დააბრუნოს თავისი სხეული იდეალურ მდგომარეობაში, არ შეუძლია იმას რაღაცა. გენი აქვს დაზიანებული, ჰორმონი აქვს დაზიანებული, უკვე ჩამოყალიბებულია ესეთ ინდივიდად. რატომღაც ადამიანები სუბჭობენ იმაზე, აქვთ თუ არა მათ უფლება ქონდეთ სექსუალურ კავშირები. თუ ამ სექსუალურ კავშირით ისინი არავის არ აზიანებენ სხვა ადამიანებს, არ აზიანებენ, არავისი საქმე არ არის მაგათი პირადი ცხოვრება. უბრალოდ არავისი საქმე არ არის. სუბთა ეზოთერული თვალსაზრისით, თუ ესეთი ადამიანები ადგებიან სწრაფი სულიერი ევოლუციის გზას, ანუ აი როგორც ბერმონაზნობა, მაშინ უნდა აირჩიონ ცელიბატი, იმიტომ რომ მათ შემთხვევაში ეს სექსუალური კავშირი განსაკუთრებით დაბლააგდებს ქვედა ჩაკრების ვიბრაციას, იმიტომ რომ ერთი პოლუსი არის ინვერსირებული, ამოტრიალებული კაცი კაცთან, ხო, და არა კაცი ქალთან, სიტყვაზე უკვე ერთი პლუსი და მინუსი აღარ არის. ამიტომ ესეთი კავშირი ძალიან აგდებს ვიბრაციას და თუ ისედაც ეს ბერმონაზნული ტრადიცია ჰეტეროსექსუალებისთვის მოიაზრებს სექსუალურ თავშეკავებას, ხო? და ამათ შემთხვევაში ეს კიდევ უფრო მეტი ინტენსივობით უნდა გაკეთდეს, თუ უნდათ რომ ზედა ჩაკრებში აწიონ განსაკუთრებით. მაგრამ თუ ირჩევენ აი საერო ცხოვრებას, ეს მაგათი მდგომარეობა, რომელიც შეიძლება მათ რაღაცა წყევლად მიაჩნდეთ, შეიძლება პირიქით ხანდახან წყევლა არის ხოლმე დიდი შესაძლებლობაც კი. იმიტომ რომ ის ფაქტი, რომ მათში ინტეგრირდება ხშირად ქალური და კაცული ენერგია თანაბრად, ეს აძლევს მათ განსაკუთრებული ხედვის, განსაკუთრებული ნიჭის უნარს და ძალიან ხშირად არიან ძალიან ნიჭიერი ადამიანები. Ну ადამიანის მისია ეს არ არის ბიოლოგიური გვარის გაგრძელება. Всё, ეს ჩაბარდა წარსულს, ადამიან გაცილებით მეტია. არ არის აუცილებლად ყოველთვის აუცილებელი ოჯახის შექმნა და რაც შეიძლება ბავშვის გაჩენა. Ара, ადამიანმა შეიძლება სხვა ადამიანებს მისცეს ხელოვნება, მეცნიერება, სულიერი წინსვლა, პოეზია და ამაში ჩადოს მთელი თავისი ენერგია. Და შეიძლება ეს მოცემულობა, რომ ადამიანში არის კაცური და ქალური ენერგია თანაბრად, ეს შეიძლება დიდი შესაძლებლობის საშუალება იყოს ადამიანისთვის, რომ მეტად გამოავლინოს თავისი სულიერი მისია. ამიტომ ალბათ ამ ხალხმა უნდა სხვანაირად შეხედოს თავის თავს, რომ ისინი მათ რაღაცა შეიძლება წაერთვათ,
მაგრამ მეორე სხრივ რაღაცა მოეცათ, ძალიან დიდი და ეს რაღაც უნდა იპოვონ თავის თავში და განავითარონ და განავითარონ ეს სწორედ აი ამ მშვენიერების კუთხით. რაღაცა შექმნან, ლამაზი, კარგი და ეს შეუძლიათ, აუცილებლად არის ეს კოდი ჩადებული ყველა პრობლემაში, რომელიც ადამიანს ეძლევა, ყოველთვის არის ჩადებული კოდი, რომ მან ამ პრობლემიდან ის გამოვიდეს გამარჯვებულად ამ პრობლემიდან და განვითარებულად გამოვიდეს, სულიერად ამაღლებულად გამოვიდეს და დადოს ძალიან მაღალი თამასის ნაყოფი. ჯერობით ეს არის რაც მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.